დილამშვიდობი საქართველო, მოგესალმებით. მე და გორენიე ჩოხატაურიდან დიახ, ჩემ საყვარელ გურულებთან ვარ სტუმრად და მარწყვის სათფურში. აი აქ ამ სათფურში 3 ტონა მარწყვი მოვა. და რა თქმა უნდა, შემოგთავაზებ ძალიან მარტივად მოსამზადებელ მარწყვის დესერტს, მარწყვის მუსს. რა გვჭირდება ამისთვის? გვჭირდება 4 ცალი კვერცხის ცილა ცალკე, გული ცალკე, გვჭირდება 1 კოლოფი ჟელატინი. ჭირდება რა თქმა უნდა მარწყვი და რაც უფრო ბევრია, მით უფრო კარგია, მით უმეტეს აი ამ შესანიშნავ გარემოში მოყვანილი. ჭირდება 1 ფილა თეთრი შოკოლადი და 2-3 სუფრის კოვზი შაქარი. სულ ეს არის, არ გადართოთ. მე უნდა წავიდე ოჯახის მასპინძელი, უნდა მოვწყვიტო შრომას და მოვიყვანო, რომ ჩემთან ერთად მოამზადოს მარწყვის მუსი და თან გვესაუბროს აი ამ საოცარ სათფურზე. დროებით, გემშვიდობებით. დილამშვიდობისა საქართველო, მოგესალმებით ჩოხატაურიდან. ვართ გიორგი თავაძესთან სტუმრად, კოოპერატივი ელექსირის დამფუძნებელთან, რომელიც აი ამ შესანიშნავ მარწყვებს აწარმოებს. ბატონო გიორგი, დავიწყოთ თავიდან, მე დავიწყოთ მუსის კეთებას. თქვენ დაიწყეთ მოყოლა, როგორ გაჩნდა იდეა მარწყვის კოოპერატივის გაკეთების. კი ბატონო. რამდენი გაგიკრიფეთ? ძალიან დიდი ბუდიში, ბევრი მარწყვი მოგიკრიფეთ. არა, და ეთყობა ჩვენ სათფურს. ჩვენ ძირითადად გაგვაშთა კიტრის სათფური. სადაც გაერთიანებული ვარ 11 წევრი. კოოპერატივის 11 წევრია გაერთიანებული და სულ და გულით გვინდოდა მარწყვის სათფურის შემოვატება. ამ ხანებში გეპარდის პროგრამა მიმდინარეობდა. გეპარდის პროგრამა მიმდინარეობდა და პროექტში მივიღეთ მონაწილეობა. სადაც გავიმარჯვეთ. დაგვიდგა გვერდში ევროკავშირი. ევროკავშირი დაგვაფინანსა. ეგვიწყო ყველანაირად ხელი. რა გააკეთა და გავიკეთა ეს სათფური, რა თქმა უნდა, ჩვენი წილობრივი მონაწილეობითაც. შეგვიძინა მანქანა, მაცივარი მანქანა, რომელიც ემსახურება გადაზიდვებს. შეგვიძინა ასევე მაცივარი. და გავიკეთა, გავაკეთებინა მუცა, შესაძლოა გავაკეთებინა გათბობა. ასე რომ უკვე მზადა ვართ სამთრიალ სათფურიანო ვიმუშაოთ და მოლოდინი რა გაქვთ? აი რამდენ კვადრატულ მეტრია ეს სათფური? ეს სათფური, მარწყვის სათფური არის 300 კვადრატულ მეტრზე, კიტრის სათფური არის 600 კვადრატულ მეტრზე. მოლოდინი ასეთია. ჩვენ ალბათ წლის განმავლობაში 2.5-3 ტონა მარწყვს მივიღებთ აუცილებლად. ეს მინიმუმია. და კიტრი ალბათ 10-15 ტონა. ეს მარტო სათფურებში და რაც შეეხება კოოპერატივის წევრებს, კლავ სათფურები აქვს. დიახ. და იქედანაც არის მოლოდინი, რომ ალბათ 10-15 ტონა კიდს მოვიჭერთ. აი კოოპერატივმა რა მოგცათ? კოოპერატივმა რა მოგცა და სანამ ჩვენ კოოპერატივა ჩამოყალიბდებოდეთ, მანამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ ჩამოყალიბებული სტატუსი არ ქონდა კოოპერატივის. პრინციპში ერთად მუშაობ. ერთობლივი მუშაობა იყო, ეს ხანგრძლივი მოტანა იყო, რეალიზაცია იყო, მუშაობა და ძალიან კარგია. სადახლა როიწვიან მარტო კაცი ჭამაშიც სოდვა. ესე არის და ისე შევეგუეთ, შევესისხოცეთ ერთმანეთს, როიწვიან და მუშაობაშიც გამოვცადეთ იმდონეზე ერთმანეთი, რომ გაგვიშთა დიდი სურვილი, რომ შეგვექმნა კოოპერატივი და შეგვქმნით კიდეც. აი და რა მოგცათ? აი დადებითი მხარე რა აქვს კოოპერატივს? დადებითი მხარე ეს არის, რომ გადამაწილებული გვაქვს ფუნქციები. რა შეეხება შემოტანას, შეწამლას, რეალიზაციას, უკვე ვაკეთებთ ერთად. უფრო იაფიშდება? გაცილებით იაფიშდება. აი მაგალითი მითხარით. რა შეეხება ქიმიკატებს? რა შეეხება ქიმიკატებს? აი მივდიოდით მაგალითად თითოული ცალცალკე, რა თქმა უნდა, ანა მოქონდა ქუთაის ერთადა, ჩვენ ქუთაის ნომით მოქონდა იქედან და გაცილებით ერთეულის ფასი ძვირი იყო, ვიდრე აი ოქტავოიო როიწვია. ეხლა ჩვენ გვყავთ ჩვენი მანქანა. რეალიზაციის ამბავში ტრანსპორტირება. მიგმეტეს რეალიზაციის ამბავში. რეალიზაციის ამბავში კიდე უკეთესად არის საქმე. სად ცალცალკე გატანილი და თქვა 10-15 კილოგრამი, სად ტონა, 9 ტონა უკვე გაგვაქვს. რეალიზაცია კლიენტისთვის უფრო მეტი ყავს. ხელშეკრულებებიც უფრო მოყვება კლიენტი. სტატუსი რომ მოგესალმებით, კი ბატონო და რა თქმა უნდა, ყველანაირად, ყოველ კუთხით გამართლებულია და ჩვენ მოხარული ვართ უკვე. მე და ჩემი საყვარელი თავაძე გიორგი, რომელიც ძალიან მიყვარს ეს გარი, ჩემი დამოკიდებულება, მაგრამ გვარის მივა. დაიხარეთ. გემშვიდობებით დროებით. აქ გავაკეთეთ
ჟელატინი ჩავალბეთ წყალში, ცხელ წყალში და გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, დავაბლენდერეთ მაწვთან ერთად. 4 კვერცხის ცილა, 4 კვერცხის გული, სულ ეს არის მომდენო ჩართვაში. მე და ბატონი გიორგი ერთად დავასრულებთ ჩვენი მარცვლის მუსიკათებას. დროებით. დიმშვიდობით. დილამშვიდობისა საქართველო, მე და გორინიე მოგესალმებით კოოპერატივი ელექსირის მარცვლის სათფურიდან. ბატონ გიორგი თავაძესთან ვარ სტუმრად და ვაკეთებ მარცვლის მუს. ბატონ გიორგი, აი ეს ნოუ-ჰაუ არსად არ მინახავს მე. წყალი სათფურის თავზე. რა არის ქალბატონო მე? ძალიან დიდი მაღამაში ცხემა დაიჭირა. და 50 გრადუს არაცილა სიცოცხლის ტემპერატურა. ამიტომ აგრანოლთან ერთად, ბატონო, გაზასთან ერთად, რომელიც ასევე თქვენი კოოპერატივის წევრია, წევრია და სხვა წევრებთან ერთად დავდგეთ, მოვისაუბრეთ და მოვიგონეთ, რომ იქნება, იმიტომ რომ ასეთ რამ არ გინახავს. ხო და გავაკეთეთ ფანტანერი ზემოდან და 10-12 გრადუსი ნაკლები ტემპერატურა გვაქვს ახლა საწყისში. აქ არ შეიძლება ხოლმე რომ ძალიან სიცხე იყოს მარტის დღეს. მარტის იდეალური ტემპერატურა არის ალბათ 25 გრადუსამდე. აჰა. 50 გრადუსი ნაკლად გაუჭირდებოდა. გაუჭირდებოდა კიდე დაიღუპებოდა. დაიღუპებოდა. ეხლა ქალბატონი სილვია პროექტის ხელმძღვანელი დამპირდა რომ ალბათ უახლოვეს 2-3 თვეში დამეხმარება სავენტილაციო სისტემის გაკეთებაში. რაც იდეალურ პირობებს შეუქმნის. მოსავლიანობას გასდის? რა თქმა უნდა. და დანაკარგებშია მცირე. როდესაც სცენარი იქნება ნორმალურ პირობებში, მოსავლიანობაც მაქსიმალური იქნება. მე ვიცი რომ ასევე მეჩითილეც კოოპერატივის წევრია. მეჩითილე თავად ეთერი კოოპერატივის წევრია, რომელიც ერთად ჩითილები გამოყავს, სასანტი მიშელა წელს ჩითილების შეგეშალა ხელი, უბრალოდ მე მეორე სათურის გაჩერებული მაქვს, რადგან რემონტი მინდიოდა, გაფორმას ვაკეთებდი და ამდენად დროებით შევაჩერე. და ეხლა როგორც ფერისფალობა დამთავრდება თორე, ეგრე შევიტანთ ახალ ციკლებს და გავამშვენებთ ორი სათურის სული დაწერა. ამასობაში მე ამოვიყვანე ბეზე და ჯერ ახ ყოველთვის ამოიყვანე ბეზე, იმიტომ რომ შემდეგ მიქსერის ჩხირების გარეთვა არ მოგიწევს, შემდეგ შეიძლება ამოიყვანოთ გული. და შემდეგ ჩართვაში დავასრულებ მარტოს მუსის კეთებას და ბატონ გიორგის გავაცინჯებ რაგებრიელი მარტყია. იცით რაგებრიელი მარტყია? დროებით გემშვიდობებით. დილამშვიდობისა საქართველო, მე და გორინიე მოგესალმებით კოოპერატივი ელექსირის მარწყვის სათფურიდან და ვაკეთებთ მუს. ბატონ გიორგი თავაძესთან ერთად. აქ მაქვს ამოყვანილი გული, აქ მაქვს ამოყვანილი ცილა, ეს არის თეთრი შოკოლადი. რისი დაგეხმაროთ? არაფრით. თქვენ მითხარით, რა გეგმები გაქვთ კოოპერატივს? კოოპერატივს გეგმები რა გვაქვს? გაფართოებას ვაპირებ კოოპერატივისას. რა თქმა უნდა, გინდა გავაფართოვოთ. წარმოიდგინეთ, რომ ძალიან ბევრი სურვილია უკვე ჩვენ კოოპერატივში შემოვიდეს წევრებად. თავიდანვე ესე იყო, ვერც უდოდა, თუ ჯერ გიყურებდნენ, რომ აი კოლმეურნეობა გააკეთა. ხოდა, ეხლა ნაღდათ უნდა რა ბევრი მთხოვს, ჯერ დამხმარე მუშაობას მთხოვს ესე. და თანდათან უნდა რომ ჩავკცეთ და ჩვენს გაგვაჩნია კლასატფურები, გვაქვს რაღაცები. ხოდა. გვინდა რომ ნაღდათ გვინდა რომ გავფართოვდეთ და ანუ დაინახეს რომ კოოპერაცია მუშაობს. დაინახეს ის რომ ერთსლოვნება არის. დაინახეს ის რომ სიყვარულია. დაინახეს ის რომ ერთი ოჯახი შეიქმნა დიდი ოჯახი. ნორმალური საშუალო ოჯახი, მაგრამ ტკბილი ოჯახიო რო იყვიან და უნდათ ყოველას უნდათ რომ უკვე გვერდში დაგვიდგეს და ალბათ ჩვენ შეცდებით მაქსიმალურად ვიმუშავებთ რომ რა შეიძლება მაგარი მოსავალი მივიღოთ და გავფართოვდეთ. და ბაზარი სად? ბათუმი თუ თბილისი? ბაზარი ძირითადად კიდურზე წარმოიდგინეთ ჩვენ ჩოხატაურის ბაზარის და ბაზარზე დაახლოებით 70% ვასაგებით. ოზურგეთიც გვეხმარება და ძირითადად რა თქმა უნდა მარწყვის იმედი მაქვს ბათუმი და თბილისი. ჩვენი მუსის მზად არის. ბატონ გიორგი, ეს ჯობს გავაციოთ. და ცოტა მოგვიანებით მივირთვათ. კი ბატონო. რაც დარჩა მარწყვი მასაც გაგიკრებთ ბარე. და ესეთ გაციებული ჟელატინი შეკრული და უკვე მზამ მდგომარეობაში დავაგემოვნოთ. ვემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს და მოგიწოდებთ.
მიირთვით ქართული ყოველთვის, იმიტომ რომ ყველაზე უფრო უსაფრთხო და ჯანსაღი საკვებია. ნახვამდის. ნახვამდის.